საკმაოდ დიდი ფასი გაიღო ბიზნესმაც და ჩვენს თვითონმა მეწარმემ და მე რეალურად ვიტყვი, რომ აი პირველ საწყის რო დაუბრუნდა ერთი წელი მინიმუმ, თუ კიდე რამე ღმერთმა არ ქნას ჩავარდნარ იყო ერთი წელი კომპენსირებას დაჭირდება. ეს შეზღუდვები რაც დაიწყო, ჩვენ დავკეტეთ, დავცალეთ და დავემორჩილეთ რა თქმა უნდა წესებს. აი მაგალითად თურქეთში შეკვეთილი მაქვს რაღაცა ისეთი ნერჟავეიკის რაღაც პალასა, რომელიც მინდა აი ესე მთლიანად ეს გამოვიდეს. დაიგოს აი აქ რაღაც სახელურებია, რომ ბავშვი არ ჩავარდეს, სპეციალური შილასოსები არის, რომელიც დეზინფექციას უკეთებს. Ну წყალი კი ანტიტოქსიკია თვითონ, მაგრამ ეს თვითონ ამას უკეთებს ავტომატურ რეჟიმში დეზინფექციას და ეს ძალიან კარგია, რომ პანდემიამ ამაზე მეწარმეები ჩვენ დაგვაფიქრა.